ქუთაისის მიხეილ ქორქიასა და ზურაბ საკანდელიძის სახელობის სპორტის სასახლეში საქართველოს დამსახურებული მწვრთნელების მურად დოხტურაშვილის და ზაურ შეყრილაძის სახელობის საერთაშორისო ტურნირი შედგა თავისუფალ ჭიდაობაში. ტურნირი ტრადიციულია და ის უკვე 11 წელია იმართება. შეჯიბრის საერთაშორისო, სადაც მონაწილეობას ღებულობენ როგორც საქართველოს ნაკრები, ასევე სომხეთისა და აზერბაიჯანის გუნდები. ორთაბრძოლა 16 კილოგრამიან წონათა კატეგორიაში ჩატარდა. გამარჯვებულები ქუთაისის მერმა გიორგი ჭიღვარიამ და ვიცემერმა გიორგი იობაშვილმა დააჯილდოვეს. ტურნირის ორგანიზატორია ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის პირველადი სტრუქტურული ერთეულის კულტურის, სპორტის, განათლების, ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის მეორადი სტრუქტურული ერთეულის სპორტის განყოფილება. ტურნირი გახლავთ საერთაშორისო. ჩამოსული არიან აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან მოჭიდავეები. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული ტურნირი გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ასევე ჩვენთვის პრიორიტეტი იქნება სპორტი, რომელიც გადაწყვეტილება ჩემი მეორობისა დაწყებისთანავე იყოს, რომ ჩვენ გავაუქმეთ გადასახადები სპორტსა და კულტურულ დაწესებულებებში, რათა ხელი შეუწყოთ ჩვენს ახალგაზრდებს. ქალაქის თვითმმართველობა ყოველთვის აქტიურად იყო ჩართული მსგავსი ტურნირების ღონისძიებაში და ღონისძიებების მოწყობაში და ჩვენ კვლავაც მომდევნო 4 წელს განმავლობაში გავაგრძელებთ მხარდაჭერას აქტიურად, რადგან ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდები მაქსიმალურად დაკავდნენ სპორტის სახეობებით და